wychodzi na scenę naszego zabawnego druga, Antoszku. Ty seria ci kurażka!
პატარა და დღეს მინდოდა რომ ასე თქვა ყველასთვის ეთქვა რომ ეს კლასი არის ძალიან მნარიანი კლასი, იმიტომ რომ ორ კვირაში ძალიან რთულია გამოცხოვნაზე მსგავსი პატარა ღონისძიების მიარქვები, არა მასშტაბური ღონისძიების ასე თქვა გულსაყრიფა. ეს უკეთილი ბავშვები არიან. ძალიან დიდი მადლობა თქვენ სურათებისთვის, პატივისცემისთვის და მინდა რომ მათ ჩვენთან ერთად, ჩვენი თუმრივი ძალები, უკეთესი, საუკეთესო მზაობა ჰქონდეს სამყაროს. აქო ძალიან დიდი მადლობა ალბათ ირინას, ჩვენი მუსიკის პედაგოგს. ძალიან რთულია ეროვნული პედაგოგი, სკოლაში მუშაობა, მაგრამ მოკა მონათა, საშუალება, ხერხი, ის არაჩვეული მიგნობა, ის კულტურა, ბავშვებთან არაჩვეული მიგნობა, გარდა მუსულოდ მას შემოყვანებითი ძამადებები და